Წელდება ალტერნატიული ხედვა 9 საათზე, გადაცემის მეორე ნაწილში, საერთაშორისო პოლიტიკურ ასპარეზზე მიმდინარე მოვლენებზე ვისაუბრებთ, ცხადია უკრაინაზე და იმ განცხადებებზე, რომელიც იქ არსებული მდგომარეობის ფონზე კეთდება. Უკრაინაში არსებული კრიტიკული ვითარების ფონზე ოფიციალურ მოსკოვს სამხედრო და პოლიტიკური მადა ეხსნება. Პარტნიორებისგან მიტოვებული ზელენსკი და მისი გარემოცვა ფრუსტრირებულია. ვლადიმერ პუტინი კი სამხედრო ელიტასთან ერთად მოვლენათა განვითარების შემდგომ სცენარს ამზადებს. Კრემლში სწორედ სამხედრო მაღალჩინოსნებთან შეხვედრაზე მან სამომავლო გეგმებზე ისაუბრა. Რუსეთის პირველი პირი, როგორც არასდროს თავდაჯერებულია და აცხადებს, რომ უკრაინაში დასავლეთის ყველა გეგმა მათი ყველა ჩანაფიქრი ამოცანა კრახი დასრულდება. Მათ არაფერი გამოუვათ. Უკრაინის რესურსები იწურება სწორედ ამ სიტყვებით მიმართავს ვლადიმერ პუტინი სიმბოლურად შამპანიურის ჭიქით ხელში საკუთარ ხალხსა და პირველ რიგში უახლოეს გარემოცვას. Იქ ხალხს უსვამს, რომ უკრაინას არაფერი აქვს საკუთარი და ის ახლა მთლიანად გარე დახმარებაზეა დამოკიდებული. Მათ არ აქვს საკუთარი ბაზა, საკუთარი იდეოლოგია, საკუთარი ფული. Რუსეთის პირველი პირი დარწმუნებულია, რომ გამოფიტულ, დაუძლურებულ და განადგურებულ უკრაინას არ აქვს არც მომავალი. Ჩვენ გავაფორმეთ მინსკის შეთანხმება. Მათ ასევე თქვეს, ჩვენ მზად ვართ შევასრულოთ ის. Ჩვენ ეს გვსურდა. Გერმანიის ყოფილმა კანცლერმა და საფრანგეთის ყოფილმა პრეზიდენტმაც თქვეს, ჩვენ არ გვიფიქრია მის შესრულებაზე. Ხელი მოვაწერეთ მხოლოდ უკრაინის საომარი მოქმედებებისთვის მოსამზადებლად. Ქონდათ რუსეთის განზე გაწევის, მისი დასუსტების მცდელობა, საბოლოოდ მისი განადგურების. Მათ არაფერი გამოუვათ არასდროს. Უკრაინის რესურსები იწურება. Მათ არ აქვთ საკუთარი ბაზა. Როდესაც არ აქვთ საკუთარი ბაზა, არ აქვთ საკუთარი იდეოლოგია. Მათ არ აქვთ საკუთარი ინდუსტრია, საკუთარი ფული. Მათ არაფერი აქვთ საკუთარი. Მას არ აქვთ მომავალი. Ჩვენ კი გვაქვს. Აი ესეთი ოპტიმიストური განცხობებია რუსეთში, როგორც მოისმინეთ, რუსეთის პირველი პირი აცხადებს, რომ დასავლეთს არაფერი გამოუვა რუსეთის წინააღმდეგ, რადგან უკრაინის რესურსები იწურება. Რაც შეეხება უკრაინას, კრიტიკული ვითარება ქვეყნის სამხედრო თუ პოლიტიკური ხელმძღვანელობის რიტორიკაზეც აისახება. დამაიმედებელი განცხადებები პრაქტიკულად არის მის სამაგიეროდ პოლიტიკური პესიმიზმი თითითხე იზრდება. ალექსანდრ სირსკი ფრონტის ხაზზე არსებულ მდგომარეობას სოციალურ ქსელში აფასებს. Გავრცელებულ განცხადებაში უკრაინის სახმელეთო ჯარების სარდალი ხაზს უსვამს, რომ აღმოსავლეთში ოპერატიული სიტუაცია მძიმე რჩება, რადგან მტერი არ წყვეტს შეტევით ოპერაციებს მთელს ფრონტის ხაზზე. Აღმოსავლეთში ოპერატიული სიტუაცია რთული რჩება. Მტერი არ წყვეტს შეტევით მოქმედებებს მთელ ფრონტზე. Იმ მეთაურებთან ერთად, რომლებსაც აღმოსავლეთის მიმართულების თავდაცვა უკავიათ, დეტალურად გავაანალიზეთ სიტუაცია და განვიხილეთ მომდევნო მოქმედებების ვარიანტები. Უკრაინაში არსებულ ვითარებაზე საუბარს უკვე სტუმართან ერთად გავაგრძელებთ. Სტუდიაში მეორე ნაწილში გადაცემის ჩვენი სტუმარია ანალიტიკოსი თემურ გიორხელიძე. Მოგესალმებით, მადლობა მოგცანებისთვის. Ბოლო პერიოდში თუ დაუჯერებ ცალკე დასავლეთის პოლიტიკურ წრეებში რა განცხადებები კეთდება, დასავლურ პრესაში რა სტატიები ქვეყნდება, უკრაინის პოლიტიკურ ხელმძღვანელობაში რა განცხადებია და რუსეთის აშკარად უკრაინაში მძიმე მდგომარეობაა. დღევანდელი მდგომარეობა როგორ შეიძლება შეფასდეს, რა ელოდება უკრაინას, რა დასასრული ან საერთოდ თუ ჩანს თუ არა ამ ომს დასასრული და ყველაზე ოპტიმალური სცენარი, რომ სახელმწიფო გადარჩეს, თქვენ როგორ წარმოგიდგენიათ? Როდესაც ჩვენ უკრაინაზე ვსაუბრობთ, თუ ჩვენ ნორმალური ადამიანები ვართ, ჩვენ იმ ტრაგედიის დაშფოთებული უნდა ვიყოთ ერთი მხრივ. Და ერთი მეორე მხრივ, რომ სულ შეძრული, იმიტომ რომ ასიათასობით ადამიანი განადგურებული იქნა პოლიტიკური, მოდი ასე ვთქვათ, არა უტვინობის, არამედ პოლიტიკური დანაშაულის გზით, როდესაც უკრაინამ მისცა საშუალება, გამოყენებული ყოფილიყო ორი დიდი სახელმწიფოს დაპირისპირებაში და ეს იყო მისი არჩევანი. გამიგეთ რა? ეს იყო წლების განმავლობაში მომზადებული ფსიქოლოგიური ზეწოლა და კორექცია მათი ცნობიერებისა და მათ უღირთ ეს ომი. ნახეთ, ისინი ერთგულად
Martali are ძალიან ბოლო პერიოდში ბევრია დეზერტირი, ბევრია რო ჩააბარებული, ბარდებიან ტყვედა, მაგრამ თავი ის არის რომ ხალხი იბრძვის იმ უაზრობის გამო, რასაც ქვია, რომ დაიმარჯოს იმ ქვეყანასთან, რომელთა გამარჯვების შანსი უკრაინას არამარტო არასდროს არ ჰქონდა, არამედ არასდროს არ ექნება. Როდესაც 24 თებერვლად დაიწყო ეს ყველაფერი, მე იმავე წუთს გავაკეთე შეფასებები, იმიტომ რომ მე მიმაჩნია, რომ ძალიან კარგად ვიცი რუსული ეკონომიკაც, მათი სამხედრო პოტენციალიც და დავწერე, რომ აქედან არაფერი არ გამოვა. Ჩემთვის არ იყო იოლი იმდენი უზრდელი, უტვინო, არაფრის მაგნიცი, უფროსი საშუალო თუ ახალგაზრდა თაობის შემოტევა და როგორი სიტყვები, თუმცა მე ძალიან კარგად ვიცოდი რას ვაკეთებდი, ამიტომ თუ ეს გაშინებს კაცმა, არ უნდა საჯარო ფუნქციები არ უნდა აიყო შენ თავზე, ხო? Ყველაფერი რაც დღეს დასავლური პრესაში იწერება, ჩემს მიერ დაწერილია 2022 წლის 24 თებერვლიდან მარტის ბოლომდე, ყველაფერი აბსოლუტურად, იმიტომ რომ არანაირი ნატოს დახმარება ვერ უშველიდა, ეს ილუზორული წარმოდგენები საქართველოში ამ ერთი გარკვეული კატეგორიისა, რომელსაც საკუთარ თავს დასავლური ორიენტაციისა უწოდებს, არადა წმინდა წყლის ნეობოლშევიკია, წმინდა წყლის ბოლშევიკია, არავინ მეტი. Ამდენი უტვინო ადამიანის, რომ ნატო გაანა, ელოდნენ და ზეიმობდნენ და ქეიფობდნენ. შეერთებული შტატები და დასავლეთი არაფერს არ წარმოადგენს სამხედრო თვალსაზრისით, არც ნატო არ წარმოადგენს არაფერს. შეერთებული შტატები არის ჯერჯერობით მსოფლიოს ყველაზე ძლიერი ქვეყანა, თუმცა სამხედრო სტრატეგიულ შეიარაღებაში მას ახლა აბსოლუტურად წამგებიანი პოზიცია და ამ ერთი ათიოდე დღის წინ თუ არ ცდები, გახდა ცნობილი ის, რაც მე პირადად ვთქვათ შემეძლო მიხვედრილიყავი იმ განცხადებებით და ამაზე შეიძლება მთლად ცხადად ვერ დავწერე, მაგრამ ის კი ვთქვი, რომ ნატოს ქვეყნა ები დაიბომბება, თქო, აშკარად ჩანდა, მაშინ გიორხელიძეო ნატოს ემუქრებაო, გამიგეთ არა, ესე იგი ამ ხალხის, ამ კატეგორიის ხალხის, მე ამას რატო მომხოც, თავის თურმე 2013 წელს საიდუმლო ბრძანებულება იქნა რუსეთის პრეზიდენტის მიერ ხელმოწერილი. იმავე დღეს ცხადია ეს შეერთებული შტატების პრეზიდენტის ადმინისტრაციაში იცოდნენ. მაშინ ბაიდენი იყო ვიცე-პრეზიდენტი. Стратегия ითვალისწინებდა იმას, რომ იმისათვის, რომ ის, რასაც რუსეთს საციცოცხლო ინტერესებად მიაჩნია და მისი უსაფრთხოებისთვის საფრთხედ, იმისთვის, რომ იმ ზონებში შეერთებული შტატები არ ჩარეულიყო, უშუალოდ, თორე დახმარებაზე არასა, უშუალოდ რო არ და ძალიან რო არ გართულებულიყო, ანუ ის, რაც არის მესამე მსოფლიოს, რასაც უძახიან, ეს მხოლოდ ერთადერთ შემთხვევაში იქნება შეერთებული შტატები რუსეთის დაპირისპირებაში. ეს იყო მინიშნება და პირდაპირ თქმა, რომ თუ შეერთებული შტატები ჩაერევა რუსეთის სასიცოცხლო ინტერესების სფეროში და საფრთხეს შეუქმნით, მაშინ საომარი მოქმედები გადავა სხვა ტერიტორიებზე. ეს არის მუდმივი ზეწოლა, ამას სხვანაირად არ გამიგო, მართლა მივხვდი, რომ სხვა ტერიტორიებს, იმიტომ რომ აშკარად ჩანდა, თურმე ეს დოქტრინა ყოფილა და შეერთებული შტატების ყველაზე დიდი შემაკავებელი არის ეს, რატომ ვერ შევიდა იგი უკრაინაში. იმიტომ რომ როგორც კი უკრაინაში შევიდოდა უშუალოდ შეერთებული შტატები, მაშინ დარტყმები განხორციელდებოდა შეერთებული შტატების ტერიტორიაზე. ევროპაზე საერთოდ ლაპარაკი არ არის, ეს არის უკრაინა ბოლო სტადიის, რომელიც გამოყენებული იქნება რუსების წინააღმდეგ, იმიტომ რომ ახლა ისეთი ერთი წელი მოდის,
რომელიც ყველაფერი დაკავშირებული იქნება შეერთებული შტატების საპრეზიდენტო არჩევნებთან. გამიგეთ რა, უკრაინაში სიტუაცია ისეთია, რომ ცალსახად დასავლეთი დამარცხებულია, ყველა ასპექტში დამარცხებულია. Ucraina rid dasruldeba, es sheileba itsis mkholod rusetis umaglesma khelisuflebam, imito ro chven ar shegvidzlia amis chodna. Chven shegvidlia mkholod imis mikhvedra, rom amit sakme ar gachirdeba ubralo mizis gamo. Ekhla rom shesadlebeli gaxdes rusetis daqulieba da gaiqinos es konflikti, sheidleba chavtalot ro aramgonia rusebi, ekhla me vfikrob am და რუსებში არ არსებობენ სპეციალისტები, ხედი ისინიც ფიქრობენ. ეს არის სრული კრახი რუსეთისა. Ეს არის დამარცხება. Რატომ? Იმიტომ რომ 3-4-5 წელი ჭირდება ძალების მობილიზაციას, უკრაინისა და პოლონეთის შეწყვილებას, კიდევ სხვა რამეებს და ახალი დიდი ომი იქნება ცხადია შეერთებული შტატების გარეშე. გამიგეთ რა? Ეხლა არ გაჩერდება ეს ყველაფერი, ძალიან ცნობილი სამხედრო ამბობს ამერიკის შეერთებულ შტატებში, რომ სანამ ოდესას არ აიღებენ არ დასრულდება ეს კონფლიქტი. გასაგებია შავი ზღვა თანამედროვე ამერიკული სამხედრო დოქტრინით არის ცენტრალური ადგილი, ეს არის უზარმაზარი სტრატეგიული ადგილი, რომელიც ძალიან მნიშვნელოვანია შეერთებული შტატებისთვის. უკრაინა, ეხლა წარმოიდგინეთ რა სიტუაცია შავი ზღვაზე, ცხადია რუსებს გასავლელი, მაგრამ დიდი ზონა არ არის, ხო სწორია? დანარჩენი უჭირავს უკრაინის სანაპირო, საქართველოს უჭირავს, ნუ იქეთ თურქეთია გასაგებია, რუმინეთია. ამ სიტუაციაში სავი ზღვა რჩება ერთ-ერთ ყველაზე დაპირისპირების იმ ობიექტად, სადაც დღეს გაყინვა ნიშნავს იმას, რომ ეს კონფლიქტი კიდევ უფრო ღრმად შევა, იმიტომ რომ ცდელობები შავი ზღვიდან რუსეთის ფეხის ამოკვეთისა არ მოიშლება. გამიგეთ რა? ამიტომ კარგი არაფერი არ ელის. გასაგებია, რომ უკრაინისადმი დამოკიდებულება არ იცვლება იმის გამო, რომ უკრაინა გამოყენებული იქნა იმისთვის, რომ რუსეთი თუ დამარცხდებოდა. Სამწუხაროდ დასავლური სტრატეგიული სფეროს სპეციალისტები უსაშველოდ შეცდნენ და ამის მიზეზიც კარგად არის ახსნილი, თუმცა მე ამის შესახებაც ადრე წერდი, გაცილებით ადრე, იმიტომ რომ ideologiurma simakhinjeebma itsis gonebis dabneleba da idea fixebze aqola rodesat shen ginda sasurveli gasagrotsa shen sasurvelis donezze laparagob shen tsdebi realobas realoba isetia rogor shemedlo me svanaeri daskna gameketebia da pirdapir dametsera ro tu saptxe sheiknebuda tebervlis bolus davtsere gasulselts ro რუსები დაბომბავენ ნატოს წევრ ქვეყნებს სამხედრო ბაზებს. აუ რა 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 გასაკვირია, ეს კიდე ნატო არის ერთ-ერთი წარსულში ჩარჩენილი უვარგისი ორგანიზაცია, რომლის მომავალი დამოკიდებულია რუსეთის საბოლოო გადაწყვეტილებაზე უკრაინასთან მიმართებაში. არაფერს ამბობ ევროკავშირზე, რომელიც უბრალოდ და საქართველოში ამ საცოდავი ხალხის გნიასზე რომლების დროშებს კერავენ და ევროკავშირს თურმე ხმა უნდა მიაწვდეს. გეოპოლიტიკა წყვეტს ამ საკითხებს. ამათ საქართველოს პრეზიდენტის ან ჩემი და თქვენი განცხადებები არ წვენს, ჩვენ უბრალოდ მოურიდებლად ლაპარაკობთ იმას, რაც არის. გამიგეთ რა? ვის მოსწონს და ვის არ მოსწონს ეს ნატკომი რეალობა ასეთია. მანახეთ ერთი შეფასება ამ ორ თითქმის ორი წლის განმავლობაში, არასრული ორი წლის განმავლობაში, სადაც მე მოვერიდე, ჩემთვის უდი ხანდახან ლამის ხელზე, იმიტომ რომ არა ვარ მე ისეთი ქალაქში აღზრდილი და ის, რომ შემიძლია ვიღაცის უდიერად მოქცევა ავიტანო იოლად, ხო? მაგრამ კიდე გეუბნებით, ეს იყო ჩემი პირადი შეგნებული ნაბიჯი და ჩემი მთავარი ამოცანა იყო საღი ქართველებისთვის მიმეცა ის ინფორმაცია, რომელიც აუცილებელია, რომ ამ სიბნელემ, ამ სიმახინჯემ, ამ იდეოლოგიურმა ნაგავმა არ წალეკოს ეს ქვეყანა. საუბედუროთ ასეა. უკრაინა დას
დასრულებულია, ვერ გეტყვით როგორ დასრულდება, მაგრამ კარგს არაფერს არ ველი. Შესრულდება ის, რაც დღეს შეიძლება რუსეთის მიერ გადადგმული იქნა ნაბიჯი უკრაინის სახელმწიფოს დატოვებაზე, თუ ულტიმატუმი შესრულდება. Ნახეთ, აბსოლუტურად დღეს ხო უკვე დასავლეთში გაივსო ყველაფერი. დიახ, 17 მუხლიანი თუ 19 მუხლიანი, როგორც აღმოჩნდა ხელშეკრულება სტამბოლში, უკრაინის ყველა მონაწილე მოლაპარაკებისა და რუსეთის ყველა ყველა მოაწერა ხელი და ყველაფერი შეთანხმებული იყო. Რა იყო შესათანხმებელი? Ერთადერთი ნეიტრალური სტატუსი, არავითარი უკრაინის განადგურება, არავითარი ომი, არავითარი დონბასის და ლუგანსკის გამოყოფა, არაფერი ამის მსგავსი არ იყო. Უბრალოდ მათ ავტონომია, მაღალი უფლებები უნდა ქონოდათ საკუთარი თავის. Იმიტომ რომ ქართველებს არ უნდა დაიჯეროთ და გენოციდი იყო დონბასში და ლუგანსკში. Იმ უკრაინული, იმ სპეციალური შენაერთების მიერ, რომელიც დასავლეთ უკრაინიდან იყო და ცნობილი სახელებია. Არ გავიმეორებ. Გამიგეთ არა? Ბავშვების მსხვერპლი, ნახეთ რა მხელა სასაფლაოა დონეცკთან ბავშვებისა და ამას ვინ აკეთებდნენ? Ნახეთ რანაირი სასტიკი ანგარიშწორება იყო მშვიდობიან მოსახლეობად, ფაშისტური, ხო? ამიტომ ეს ყველაფერი წარსულ ჩაბარდა, არ მოხდა შეთანხმება. Ეხლა უკვე ის საცოდავი რო არის და უკრაინე საცოდავი მდგომარეობაში იქნება უკრაინა, როცა არახამია რაიმე წვეთს, ხო სწორია? Ხო და რო თქვა, თუ ვინმეს არ ჯეროდა და თვითონ თქვა, ხო, აგვიგძალაო და ვიომოთო, ბიჭებო, რა ენაღლებოდა ხა ჯონსონს სახელზე რო შეხედავ ნორმალურის იტონი და ისო იტონს რა უთხარი მე იმ ცნობილ პრესტიჟულ სკოლას, სადაც ამნაირი იდიოტებს ზრდიან, როგორიც ჯონსონია. გამიგეთ არა? ნახეთ რა მხელა უბედურება მოიტანა დუგლას მაკგრეგორმა და ეს არ არის უბრალო ადამიანი სამხედრო სფეროში. Მან პირდაპირ თქვა დახოცილებს რაჩე ჯარისკაცებს, მე ვარ ვიციო რამდენი მშვიდობიანი მოსახლეობა, რამდენია დაჭრილი, მაგრამ 500,000 მეომარია დაღუპული ამ საბრძოლო, 500,000 იოლის სათქმელია, მთელი თაობა ფაქტიურად, განახევრებული კი არა, უფრო ნაკლებია. კონფლიქტის დაწყების წინ 45,600,000 იყო მოსახლეობა, არაფერს ვამბობ 90 წელს, სადაც 52 მილიონი იყო, დღეს 20 მილიონიც კი არ არის. სადაც კი დაიჭერენ გაწვევის ასაკის მქონე და სულ ერთია ჯანმრთელი კაცი იყოს ან ასაკოვანი იყოს, ყველას ერეკებიან ფრონტზე. Ხოლმე რა განაცხადეს იმისთვის, რომ ომი გავაგრძელოთ, 20,000 კაცი გჭირდება ყოველ თვე. Ანუ 20,000 კაცს გადაამუშავებენ, ახალი 20,000 ჭირდებათ, მიაწოდებენ, მიაწოდონ მერე, მიაწოდონ იარაღი. Რატო ვერ აწოდებენ? თქვენ რა გონიათ ესე იგი? Იმიტომ რომ ესკალაციას ერიდებიან. Სხვა ტერიტორიაზე საბრძოლო მოქმედებების გადატანას ერიერდებიან და დღეს დასავლეთი გარანტირებულად არის დარწმუნებული იმაში, რომ ძალიან ცნობილმა ამერიკულმა გამოცემებაც სწორად დაწერეს, რომ არ იყო ბლეფიო იმ ტაქტიკური ბირთული იარაღის გამოყენების მუქარა პუტინის მიერ, სულაც არ იყო ბლეფიო. ეს იმ დოქტრინის, 2013 წლის დოქტრინის შესაბამისად ეს გაკეთდებოდა სხვა ქვეყანაში. იმიტომ რომ ეს არის ძალიან ძლავრი სახელმწიფო კიდე გეუბნებით. Რუსეთს თუ ჭირს უბედურება, მისი ხელისუფლებების გამო ჭირს და არა სხვა გამო, ეს არის ზღაპრული რესურსების ქვეყანა. Ну, დალაგდებიან, არ დალაგდებიან, ყოველ შემთხვევაში გასული წლის თებერვალში გაკეთებული ჩემი შეფასება ეხლა უკვე ფთაშესხმულია, რომ იტყვიან ყველაფერი რო დასრულდება, რუსეთმა მოსკოვის ცენტრში ამერიკელების სიმბოლური მემორიალი უნდა გააკეთონ და მივიდნენ და თაყვანისცენ, იმიტომ რომ იმ ჭაობიდან, რა ჭაობშიც რუსეთი იყო, თავისით ის ვერ გამოვიდო და შეერთებულმა შტატებმა გაუკეთა უდიდესი რამე. ეხლა უკვე მობილიზებულია ქვეყანა, მისი რესურსებზეა,
offshore bidan ez oligarkhebis tsnobili pulebi brundeba kveqanashi albat mova is dro rodesats khelisuflebidan im mekhute kolonatsats moitsileben mogle sva situatsia diametralurat sat pirispiro amitom ukraina ra ukraina chonda kide gounebi rogor ichneba geopolitika no ra ari momavdis geopolitika Am omis dasatskhishi gasakebia ro iqo ragatsa miznebi dasavlitisgan ruseti amas pasukhobda ise rogor cheetslo ra miigtsa ra ver miigtsa anu ra ari motsemuloba dges ertia magram es motsemuloba vis gegmebshi shedioda dasatskhishi vis gegmebshi ar shedioda da vtkat rogor korrektirdeba ekha an rogor ichureba tu zerpes piatsnobazia saubari modi kai kho me tskhvanairat chamovaqalibeb amas esegi erti mkhriv saubaria imaze rom akhali tsesrigi qalibdeba da gasagebia dzveli tsesrigi znatsla dzveli tsesrigi ki es ari anglosaksuri tsesrigi khosoria Pax Americana, rasats kvia, zalyan tsarmatebit imushava am sistemam, am kveqnistvis, am kveqnebistvis, khosoria, anglosaksuri, samqarostvis, imto qvelaperi matia, tamashis tsesebi, saertoshoritso institutebi da ase shemdeg, kontroli, tvirtebis nakadebze, da ase shemdeg, da ase shemdeg. Da situatsia sheitsvala, situatsia shetsvala iman rom შეერთებული შტატების მიერ და ბრიტანეთის მიერ აგებულ სისტემაში შემოყვანილი იქნა ყველანი, ხოსორია. Და ამ ყველადან განსაკუთრებით ჩვენება დაიწყეს განვითარება. Თამაში შემოყვანა ნიშნავდა იმას, რომ შენ მორჩილი ბიჭი დარჩებოდი ბოლომდე და შენ ამ მადლს რო იტყვიან, შენ ამ ცივილიზაციას ბულ დიდ თამაში შემოყვანის სანაცვლოდ ჩვენ უფროსების წინაამდე ჭალებში მაგრამ მოხდა ის რაც მოხდა განვითარება დაიწყეს ძალიან სერიოზულად ჩინეთმა დაიწყო განვითარება ინდოეთმა აფრიკის ქვეყნები ანუ ნეტაი საქართველოს ხელისუფლება იყოს ისეთი ამბიციური საკუთარი სახელმწიფო წინაშე აფრიკული ქვეყნები აი ნაღდი პატრიოტები რო არიან იქ მარიონეტები ვინცა ისინი ძისპობიან ნელ-ნელა ეგერ სამხრეთ ნახევარ დასავლეთ ნახევარზე გაიანასაც კი უკანასკნელი ფორპოსტი ბრიტანელებისა იმასაც კი ნახეთ მემორანდუმით რეფერენდუმის გზით ვენესუელა ტერიტორიის მითვისებას აპირებს ხო სწორია ამიტომ ყველგან ეს სატელიტი ქვეყნები განწირული არიან იმიტომ რომ სხვა თამაშის წესი მათ გაცილებით უკეთეს მომავალს აძლევს ამიტომ გასაგებია რომ წინააღმდეგობა არის ძალიან დიდი ძველი სისტემის მიერ ძველი სისტემას ვერაფერი ვერ გადაარჩენს შეერთებულ შტატებს არ აქვს იმის ძალა რომ დღეს მესამე მსოფლიო ომი ის რომ შეეძლოს მას მესამე მსოფლიო ომის წამოწება იგი ამდენი ხანი 9 ჯერ გათელავდა რუსეთსაც და ჩინეთსაც და სხვასაც მაგრამ ამის თავი არ აქვს თვითონ განადგურდება არანაირი შანსი შეერთებულ შტატებს დღეს მსოფლიოს დაუპირისპირდეს არ გააჩნია მაგრამ გარდა ამ გლობალური ფონისა რომ ძველი სისტემა ინგრევა დაიმახსოვრეთ კარგად ვერაფერი ვერ გადაარჩენს ეს ყველაფერი აგრეთვე უკავშირდება შიგა პოლიტიკურ მოთხოვნებს არჩევნებს სადაც იმდენად ძლიერ არის დაპირისპირებული შეერთებული შტატების ელიტები სამკვდრო სასიცოცხლოდ ყოველთვის ამერიკული ელიტები და მე 60-იანი წლების მეორე ნახევრიდან თითქმის ყველაფერი ვიცი გვარების დონეზე ამერიკული პოლიტიკისა ეს იყო შეთანხმებული თამაში გამიგეთ არა დღეს უკვე შეთანხმებული თამაში არ არის ეს არის განადგურებაზე თამაში მე ჩემი აზრით თუ გაინტერესებთ თორე არც ად გამწევი არა ვარ ეს LGBT გლობალისტი და ვოუკიზმის და კიდე ამნაირი ნაგვობის მიმდევარი ელიტები განადგურებული იქნებიან. ორი ვარიანტია. ან შეერთებული შტატები დაიშლება, ან და ეს ნაგავი იქნება გარანტირებული და რამდენთანაც მე ამერიკელების მდგომარეობა ხასიათი და განწყობა
ძალიან კარგად ვიცი, ჯერჯერობით შეერთებული შტატები, ხალხის დონეზე ვამბობ, ჩვენ კარგად უნდა გვესმოდეს, რასაც ქართველები უყურებენ ხელისუფლების ეშელონებს და განსაკუთრებით ვინ საქართველოსთან მოდის, კაი არავინ არ მოდის, ხო ხედავთ, დაწყებული იმ უბედური მაკეინებიდან და ბრაიზებიდან და ამიდან, ხო? ამიტომ ჩვენ არ უნდა შეგვეშალოს, ეს ერთი რამია, შიგა ამერიკული ცხოვრება და ამერიკული ყოფა სულ სხვა რამი, ამიტომ ეს ხალხი არ დათმობს ასე ადვილად, მით უმეტეს კბილებამდე იარაღში არიან, იცით თქვენ, შეერთებულ შტატებში ძიმე იარაღი წყიდვად შეიძლება, ხო სწორია, არა მხოლოდ თოფი და რევოლვერი, ხო? ამიტომ ეს ხალხი იბრძოლებს, თუ საჭირო იქნება, ეხლა გააჩნია ელიტები, როგორ დააბალანსებენ ერთმანეთს. ამიტომ ორი ფონი გვაქვს საყურადღებოდ, ერთი პირველი ფონი, ეს არის 24 წლის არჩევნები და ყველაფერი რაც გაკეთდება დაძაბულობის შესაქმნელად, იმიტომ რომ ადმინისტრაციისთვის დღეს უკრაინაში მარცხი რომ შეწყვიტოს ახლა ყველაფერი, იმიტომ რომ თავგამოდებით რომ ცდილობენ, რომ კიდევ ახალი დაფინანსება მისცეს და მე ვფიქრობ რომ არ შეწყვეტენ, სანამ პოტენციალი იარსებებს, რომ მართლა ბოლო უკრაინელ შეიძლება თოფის გასროლა არ მოეშვებიან, იმიტომ რომ ხო ხედავთ, ღიად განაცხადეს 90% ფულისა მაინც ადგილზე რჩება სამხედრო შეკვეთებზე და ასე აეწყო. აეწყო ეს ინდუსტრია, ლამის გაჩერებული იყვნენ, ეხლა უკვე ინვესტიციები კეთდება, გასაგებია რომ იარაღის მწარმოებელს ინვესტიციებზე თუ აიძულებ, მას კონფლიქტი გარანტირებული უნდა ჰქონდეს დიდი ხნით, ხო სწორია? რო იარაღი გაყიდოს და ის ჭურვები გაყიდოს, აბა რად უნდა ის ინვესტიცია, ეს ხო არ არის მოხმარების საქონელი, რომელიც ადამიანებს კეთილდღეობისთვის სჭირდება. ამიტომ რთული სიტუაცია, პარალელურად ორ რამეს უნდა დავაკვირდეთ: შიგა მდგომარეობას შეერთებული შტატებისას და საგარეო მდგომარეობას. საგარეო მდგომარეობაში კი მოხდა ის, რასაც ნამდვილად არ ელოდნენ დასავლეთში და კერძოდ შეერთებულ შტატებში, რუსეთისადმი პრაგმატული ხაზუსვამ ქართველებს ნუ ეშლებათ ერთი რა: რუსეთის სიყვარული არ სიყვარული არ არის გონიერება, რუსეთი არის მოცემულობა. მთელი მსოფლიოს უდიდესი ნაწილი დღეს პრაგმატული მოსაზრებებით არც იზოლაციაში აქცევს რუსეთს, ხოსო სასაცილოა ჯერდი ამ ხელა ქვეყანა იზოლაციაში, არც ეკონომიკურ ურთიერთობებს წყვეტს და გამოდის პირველ რიგში საკუთარი ქვეყნის უსაფრთხოების ინტერესებიდან და გამოდის პრაგმატული მოსაზრე სარგებელის მიხედვით. ცხადია, ეს რუსეთის ავტორიტეტს იმ 22 თებერვლის მერე ამაღლებს და ამაღლა სერიოზულად, არავითარი იზოლაცია არ გამოვიდა, 11000 სანქცია დააწესეს, ხო? 11000 სანქციის დამწესებელი დასავლეთი დღედაღამ თავქუდმოგლეჯილიო, ყიდულობს ყველაფერს რუსეთიდან, რისი ყიდვაც კი ჭირდებათ და მილიარდობით იმხელა ფულს აძლევს მას ამისთვის, რომელიც ადრე ნორმალურ ყოფაზე ამნაირი მდგომარეობა არ იყო. ამიტომ აი ესა რეალობა. ეხლა ჩვენ ვინ მოგწონს, ვინ არ მოგწონს, მიაწოდებენ, კიდე გეუბნებით, ასეთი გონება სიჩლუკე როგორ შეიძლება? არის უბრალო რა, სამხედრო პოტენციალი, ეკონომიკური პოტენციალი უბრალოდ უნდა აწენდოს. ჩახედეთ სტატისტიკაში, ჩახედეთ ამერიკულ სამხედრო გამოცემებში, როგორია რუსეთის შეიარაღება, როგორია ეკონომიკა, ნახეთ შეერთებული, კიდე გეუბნები, შეერთებული შტატები არის ერთადერთი ძალა დასავლეთში, რომელიც განსაზღვრავს პოლიტიკას, ეს გადაგვარების გზაზე მყოფი. ნახეთ რანაირი ხელმძღვანელობა ყავს ევროკავშირის ქვეყნებს, ერთ-ორი ქვეყნის გამოკლებით, ხო სწორია? და თქვენ გინდათ, რომ ამ ევროკავშირს შემოუშვან სამხრეთ კავკასიაში, საქართველოს უნდა თუ არა რა მნიშვნელობა? გლობალური დაპირისპირებაში სამხრეთ კავკასია დაპირისპირების ერთ-ერთი ეპიცენტრია ახლო აღმოსავლეთთან, შუა აზიასთან, ბრძოლა გრძელდება და თქვენ გინდათ, რომ ვიღაც ევროკავშირი, რომელიც არაფერს არ წარმოადგენს პოლიტიკურად, თორე ეკონომიკურად ის ჯერ კიდევ არის, ჯერ კიდევ არის, თუმცა ასე თუ გააგრძელებს, მალე ესეც არ იქნება.
Po, am de omag veranairi Eurocavșeri vershamo, amas aravin ar daușebs, amas ar daușeben tradițiuli samkhret Kavkaziaši motamașeebi, sami mtavari kveqana, Irani, Turketi da Ruseti. Da, veranairi mțteloba Shertebuli Shtatebis da phexi moiqido samkhret Kavkaziaši, khas usvam, tore kargat daimaxsoret. Șansi ara aq Shertebul Shtatebs. Tlatro gaigijo somkhetma da sakartvelom tavi dakargamen tavian sakhmtsipoebriobas. Gamiget ara? Aravin amashi ar da. Daakverdit ubralo raimes. Somkhetis im zalyan dadzabul situatsiebshi, rodetsats Pashinyani ashkarad provokatsiebze midioda, Iranma ganalaga jari sazghorze da igi shevidoda. Gasagebi, kho igi Azerbaijanshi shevidoda. Amito წარმოდგენები და რეალური პოლიტიკა სხვადასხვა რამეა, ამიტომ კარგი საშუალება უყურონ ალტინფოს, თუ რაიმე უნდათ გაიგონ ჩვენ აქ სისულელეებზე და იდეოლოგიურ შლაგზე და რაღაც ესე იგი დროშა გახვეული ხალხის აბდაუბდაზე არ ვისაუბრებთ. ასეთია სისასტიკე. საქართველოს ხელისუფლება მაჩვენა, რომ პოლიტიკურად უუნაროა. უდიდესი გარდაქმნები ხდება სოფლიოში, საქართველოს ხელისუფლება აბსოლუტურად გაუგებარია. Კიდე გეუბნები თუ ვინმეს გონია რომ კულისებში ვიღაცას რაღაცას. კი, აი ეს მინდოდა მეკითხა რომ საქართველოს ხელისუფლება აბსოლუტურად ამოვარდნილია ყველაფრისგან, მაგალითად რეგიონში რა ხდება ამას არ აინტერესებს. არ იმჩნევს და არ ჭირდება. Ნუ არის ადამიანები რომლებსაც კონკრეტულად ვერ აკონკრეტებენ, თქოთ არაფერს არ ეფუძნებიან, მაგრამ ფიქრობენ, რომ კურისებში რაღაცა პროცესი მიდის. Ანუ ეგრე არ არის, არ ჩანს, მაგრამ რუსეთსაც ელაპარაკებიან და ირანსაც და ყველაფრის საქმის კურსში არიან. თქვენ არ ჯერათ ამ მე კიდე გეუბნებით. Მე ვხედავ საქართველოს მთავრობას. ხელისუფლება რა ქვია? Მოდი ახლა ზუსტად ყოველგვარი მიკი მოგებით. Mă vedeau საქართველოს მთავრობას. Mă vedeau საქართველოს parlaments. Nu, să სასამართლოზე არ ვამბობ, ხო, მაგათ პოლიტიკა არ ეკითხება რა. Sami shto, tavari shto, ხელისუფლებისა, ხო? Manakhet erti normaluri kveqana, vinc საქართველოს მთავრობას და საქართველოს parlamentis liderebs daelaparakeba sakmes. Ან ელაპარაკება საქმეს. Არის ახლა ილუზია, რომ ბიძინა ივანიშვილი ყველაფერს აკონტროლებს. Თქვენ თუ ირანი, თურქეთი, რუსეთი, თუ გნებავთ ევროპა და თუ გინდათ ესე იგი, რომ კაცი არა ხელისუფლებაში, ლეგიტიმური პიროვნება არ არის ხელისუფლებაში და მასთან შეიძლება რაიმე სერიოზულზე. Ხვალ რომ არ იქნება ბიძინა ივანიშვილი ის კულისებში ნასაუბრები საწავა. Მოდით, მოდით, მე ვსვამ კითხვებს, მე პასუხი მაქვს, მაგრამ მე ვსვამ კი. Ამიხსენით ერთი, რომელი გამოტვინებული სახელმწიფოს ხელისუფლება არის ხელისუფლებაში არალეგიტიმურ პირს, ის აკონტროლებს ყველაფერს, დიახ, აკონტროლებს. Da, ესა უბედურება საქართველოს. Ეს არის საქართველოს სახელმწიფოს სრული მოშლა. Ეს არის კვაზი სახელმწიფო, კლასიკურ კვაზი სახელმწიფო გქვევად. Მე პიროვნებას არ ვეხები, მე პოლიტიკურ შეფასებას ვაკეთებ. Გამიგეთ რა? Სად ხდება უზარმაზარი გეოპოლიტიკური ინტერესები? Არა ლეგიტიმურ ადამიანთან წდებოდეს. Ხელისუფლებაში ადგილი არ უკავია. Არა და ჩემი ყოველთვის იყო ერთი რა თუ მას ენდობა ხალხი და ენდობოდა, ხო სწორია? ახლა ცენტ. Ადგეთ შეცვალოთ კონსტიტუცია პრეზიდენტი გახდეს, კაც ოღონდ აღმასრულებელი ხელისუფლების აი როგორც შეერთებულ შტატებშია, იქეთ ისყოს ან პრემიერ-მინისტრი გახდეს ამ სისტემაში. Ან რაღაცა მოვიდეს ისეთი რომ ოფიციალურად იყოს პირველი ნომერი ხელისუფლებაში და ნახოთ შედეგები. Სად ნახეთ თქვენ არალეგიტიმურ კაც
geopoliticul interesează sau vrebuie. Se martă să interesează politicul vitare băgul. Cine geobne bine? An, an, ce am ocali bebuliș teri unda e cu adamiani rob. Picrob de rom, globaluri, sahemții poebi, tavari motamașebi, soplio politici sa, da el aparagebian politica și Zelvadian interesează, dacă aș fi bine, Adamian Romelii, dar are heli sublebaș, da, hol s-a arătat, dar e heli sublebaș. Esturai mehde, cadia, hola micizru, isari, hola prizgam, că velide, dres momental, lor situație și mașei leba, rahați informația, mie todon, rari sa surveli, roarga ketteța, cartoloc, hridan, me picroprom, esga keta rusetma. Așcara are, rom arceab mulico om și țină în decent ho și darți mâne bulivar, îi rom mucarăți nebota, darți mâne bulivar. Rața mohda Ucraina și Igive mohte boda, ac. Da, provocatorul e sore de sundu, dar rom mohtare, o da, amit ce am oști lidnen, să plian. Ce e ba, schwa, asta e cu cât signare, psrusetid, ne-am gândit, s-am spus, am informatis, am de nimeni șehme drau cu ședga, ჩვენ კატეგორიულად არ მივიღეთ მონაწილეობა და აი ბოლო შეხვედრა რო იყო თეირანში ლავროვს კითხეს ნუ საქართველოს არ არისო რა სიტყვით და მან თქვა რომ ჩვენ ახლა გვესმის ანუ გაგებით მოეკიდა რომ საქართველოს ახლა არ შეუძლია მესმის რომ რუსეთ შეიძლება დღევანდელი პოზიცია საქართველოს აკმაყოფილებს მაგრამ ეს თავაზიან რიტორიკა სანამდე გაგრძელდება. ნახეთ მუქარა ნახეთ პირველი რა მოდი გამართლებაც ვეძიოთ ხო? ერთ-ერთი სცენარი იმისა რომ საქართველოს კანდიდატის სტატუს ეს მისთვის ნამდვილად მომგებიანია, იმიტომ რომ ეს ტრაგიკომიკური ოპოზიცია რომელიც არაფერს არ წარმოადგენს, უბრალოდ სულს ბერავს და ინარჩუნებს საქართველოს ხელისუფლებას, გამიგეთ არა, ამაზე კაი ოპოზიცია ვერ იქნება. Საბოლოოდ განადგუროს, გამიგეთ არა? Თუ ეს ტემპი შენარჩუნებული იქნა, ეხლა მიიღებს სტატუს, აუცილებლად მიიღებს. Ოპოზიცია იქნება განადგურებული, 2024 წლის თუ არჩევნებზე თუ არაფერი შეიცვალა, იგი დასვამს იმდენ ოპოზიციურ დეპუტატს, რამდენიც გათვლებისთვის საჭიროა. Realurat, რამდენადაც მე ვხვდები ამ ელექტრონული არჩევნების შემოღების შემდეგ, ფაქტობრივად თუ არაფერი შეიცვალა, ამ ოპოზიციას იმდენს დასვამენ, რამდენიც საჭირო იქნება. 28 წელზე გათვლა რომ იყოს. 28 წელზე გათვლა შეიძლება იყოს. Თუ ეს სიტუაცია შენარჩუნებული იქნა და საქართველოს ხელისუფლება 28 წლამდე იქნა ორსკამზე ასეთი უსუსურად მჯდომარე, ხადე 28 წელში მას უბრალოდ გაიყვანენ გვერდზე და მოიყვანენ იმას, ვინც არის ოპოზიციაში. იმიტომ ესენი ყველაფერზე რომ აწერენ ხელს, იმიტომ რომ პირობა აქვთ მიღებული, რომ მოვა ამათი დრო და მობრუნდებიან ხელისუფლებაში. თუ არავინ არ არის ოცნებისა და ნაცმოძრაობის მეტი, სულ ოცნება ვერ იქნება, მოვა ნაცმოძრობა. ანაბანა არის, ხო სწორი? ეს ჩვენ ხალხზეა დამოკიდებული, მაგრამ დღეს რეალურად ეს თამაშია. მე არა ვარ დარწმუნებული, რომ ეს უსახო პოლიტიკა შეიძლება გაგრძელდეს, იმიტომ რომ ცუდად დასრულდება. საქართველოს სახელმწიფოსთვის დასრულდება ცუდად. იმიტომ რომ არავის არ უნდა სამხრეთ კავკასიაში იყოს სახელმწიფო, რომლის ნდობა არ შეიძლება. მიხვდით ხო? მან თუ გლობალურად არ გაიაზრა, რა ინტერესები აქვს, აი დღესაც შემიძლია გითხრათ, ერთი პარლამენტარი მაინც მაჩვენეთ, თუ გინდათ პოლიტიკური ლიდერი, რომელიც მე ამიხსნის, ან ტელევიზიით ახსნის ერთადერთ კითხვას. რა უნდა რუსებს სამხრეთ კავკასიაში? Ra geopolitic, meore, ra unda შეერთებულ შტატებს სამხრეთ კავკასიაში. Ეს საქართველოს ra unda არ არის დამოკიდებული. Ეს არის მათი ხედვა საკუთარ ინტერესებისა და უსაფრთხოების ამიხსენით. Თუ პოლიტიკოსმა არ იცის ra unda რუსეთ სამხრეთ კავკასიაში და რატომ არის ზეწოლა, თუ ამერიკელებს რა უნდა სამხრეთ კავკასიაში და შავ ზღვაზე არ იცი და რატომ არის ზეწოლა და ზეწოლა, ხო სწორია? ორივე მხრიდან ზეწოლა.
Mașin, ra politica unda gatard. Ai rodeca ჩვენ, ვისაც რაიმე ინტერესი გააჩნია საკუთარი ქვეყნის მომავლისა და არ გასცემს პასუხს ამ კითხვაზე, ის ემოციებზე, ეს ის სტუდია, ის ა მონღოლი, რუსი, ეს ის, ეს არის კრეტინების ლექსიკა, კრეტინების საქციელი და ნახეთ ჩვენ ამ წლებია რამდენ ტვინ გამორეცხილ ძველგაზდას საშუალო თუ ახალგაზდას უყურებთ. ეხლა ამათ თუ გინდათ გადააყოლებინოთ, ქვეყანა გადააყოლებინოთ. მე გეუბნებით იმას, რამლის გარეშე პოლიტიკა არ არსებობს. Ai ასენი აი კადრებში როჩან, ესენი არიან პოლიტიკოსები. Кушин საინტერესო მარში გამართეს ყველაზე დიდი ევროკავშირის დროშა, გინესის რეკორდი დამყარდა. გასაგებია დაამყარებენ, იმიტომ რომ მათი არსებობა, მათი მატერიალური კეთილდღეობა დამოკიდებულია დასავლეთის გრანტებზე. დასავლეთის გრანტების მთავარი ადრესატი იყო სწორედ ეს ჯგუფები. Ეხლა თქვენ მეუბნებით, რომ ესე იგი კანონი თუ იქნა და რაც ყველა ქვე მათ შორის შეერთებულ შტატებში არო შენ უცხოური დაფინანსება უნდა ღია გახადო და კეთილი ინებოდა ანგარიშვალდებული იყო და პლუს ამას საქართველოს დამოუკიდებელი სახელმწიფოს ინტერესების ფარგლებში შენ თუ იმ დაფინანსებებს რომელიც ფაქტობრივად არაფერს არ აძლევს სახელმწიფოს გარდა ამისა რომ ნეობოლშევიკები და ნეოკონკავშირლები აგერ გამოუზარდა ნახეთ ესენი გაგიჩნდებიან, აბა რა იქნება? აბა რისთვის იბრძვიან? ისინი კარგავენ, შესანიშნავად იციან, არ იქნება დაფინანსება, არ იარსებებს ეს ყველაფერი. ნახეთ რამდენი სახელწოდების არასამთავრობო. მართალია თრიანად რაოდენობაში ბევრი არ არის. Მაგრამ ტელევიზიები, ეს თავისი ინფრასტრუქტურა, გაზეთები, საინფორმაციები, სოციოლოგი, ეს ხო ყველაფერი ერთი ინფრასტრუქტურა. გამიგეთ არა? ამიტომ ბუნებრივია ისინი გამოვლენ ქუჩაში, იმიტომ რომ საერთოდ განზე დარჩებიან ყველაფრისგან. ეს იციან მათ. ამიტომ ჩვენ ამაში დასავლური ორიენტაციაო, ჯერ რა შტერული ლოზუნგებია, რა იდიოტიზმის დონეზე დასავლური ორიენტაცია, თუ გინდა კლასიკური დასავლური სახელმწიფო ავაგოთ, მოდი ამ ქვეყანაში ვინა წინააღმდეგი? განაძლება არა რა, რა გვიჩვენეს 22 წლის შედეგებით 81 ქვეყანაში ქართველი ახალგაზრდები წაკითხული ტექსტის გააზრების თვალსაზრისით 67 ადგილზე ვართ. და ეს ახალგაზრდები გაშხვეულები ვიღაცის დროშებში იმდენად უზრდელები და ხეპრები არიან, რომ არც მამის აღზ და ეტყობათ. დედას არ შევეხები, ქალია მაინც, ესე იგი, თუმცა ვერაა კაი დედა, იმიტომ მამები ხო უარგისებია, იმიტომ კაცის გვერდით როგორ შეიძლება ნაგავი აიზარდოს, ხო სწორია? 67-ზე არიან წაკითხულის გაგებაში, გამიგეთ არა? მეტი კატასტროფა რა უნდა იყოს. და ამ დროს ხელისუფლება კიდე უფრო უარესად აფუჭებს განათლების საქმეს, სისულელეები შემოაკ, გამიგეთ არა? ეს არის უდამპლესი ნეოლიბერალური მიდგომა განათლებისადმი, რომელიც არსად შედეგს არ იძლევა, მათ შორის უზარმაზარი ზიანი მიაყენა კლასიკურ ევროპულ განათლებას, რომელიც მართლა ძალიან მაგარი რამე იყო. და ჩვენ გავხდით ამ სიგლახის ეპიცენტრი, ნეოლიბერალური ჭაობი. Tu kirame zeobs tu raime siglakhi arsebobs tu raime sidample arsebobs sakartveloshi aris da amas aketebs sakartvelos khelisupleba tavis erdgul opozitsiastan ert. Ki fakt itsdeba anu ikidan kho modis rekomendatsia ikneba tu datkma egari tu kirame chuchqi da sebinzuria. Is ari dasavlo. Is modis da ak ertmanets ejibrebian magis siglakheshi shesrulebashi anu vin upro pro dasavlindia magis. Amiton kide geubnebit es khalkhi gitkharit ak ak ideebze aravin ar bzolobs ra ideebi ra evropashi ra ekhla me da tken
tu vitvit ro, au, rakaia Europa da chair guida Europashi, amit ra Europashi shevald. Anti droshas tu gavshdit. Ar anti droshas tu gavshdit Europashi da Europas gavagonebt khas, vis gaagonebt khmas. Araraobas politikur jujas, nakhet ranairi gamozrdili neoliberalistshi champali khelisuflebebi qavs evropul kveqnebs. Საკუთარ ქვეყნებს ანგრევენ და გააგონებ ხმას არა ბიჭო ის მაინც თქვი რომ ამერიკას გავაგონებ ხმას თუ დასავლეთი ჩვენთვის ევროპა არის დასავლეთი ვერ იქნება ევროპა იმიტომ რომ ევროპა არ წარმოადგენს პოლიტიკურ მოთამაშეს ის არ არის მსხვილი რეგიონალური მოთამაშე მან ყველაფერი გადასცა შეერთებულ შტატებს და იგი არის დღეს შეერთებული შტატების სატელიტი. შეერთებული შტატები იმოქმედებს ზუსტად ისე ევროპის მიმართულებით, რაც მას სჭირდება საკუთარი ინტერესების გასატარებლად. ბაჭი ეხება კანდიდატის სტატუსს. Თქვენ აღნიშნეთ, რომ ამ სტატუსის მოუნიჭებით აქ ეს რადიკალური ოპოზიცია განადგურდება. Că bătono, mat surda tare ulubă, destabilizarea, amis municeba art mevta, amis asupra perkets, magram, chiar și supreberam din adă moi surbe, să am o poziție. Chiar și supreberam. Într-o esență, cu atât mai simbioze biarin. Națmă zdrava, bahom alțir de. Ide că unde vede. Chiar și supreberam, am șentruășim, xolot să cu tare tavi, șenarcione baze picrops. Esari, cu el de ioligza, cam gătara, misi problema, chiar și supreberis problema aris. Rugurme sa cartoloși arăperi argaștes. Am i toa ișoaze gacrepis politica hosori. Am opoziții gadahuna talze oțneba, perze darena. Virta dihope, nirta dzarcove, nirta darien, corupția și ceapluli, opoziția de. Aranairi business, helihlebuli arari, huela țilebi, huela periaris. Apa, ახლა ambițiuri de საკუთარი ქვეყნის განვითარება, რომ ის ხალხი თუ მოვიდა ერთის ადგილ და მეორის ადგილი ხდება. Ამიტომ ისინი გათამაშე, ისინი თამაშობენ იმ პოლიტიკას, ყოველ შემთხვევაში უფროსი ერთია და იგივე პოლიტიკას ათამაშებს, რაც ჩემი თაობის კაცმა ძალიან კარგად იცის. Რა არის ეს? Ეს არის ჩემი სტუდენტობის დროს საბერნეთში მოვიდნენ შავი პოლკოვნიკები, სამხედრო გადატრიალება. Როდესაც შავი პოლკოვნიკებს გაუვიდა თყავლი და დავიდნენ ელადის ანუ საბერძნეთის პოლიტიკური სპექტრი შეთანხმდა. Ორი ნაწილი შეთანხმდა რომ დღეს მე ვიქნები ხვალ შენ იქნები. Არავინ არ მოუშვათ შევკრათ ეს წრე, ჩავკეტოთ ეს წრე და ასეც მოხდა. 2000 წელი დაჭირდა რომ მთელი საბერძნეთი გაეძარცვათ. უზარმაზარი ვალები რომ არა ევროკავშირის ინტერესი და იმ ხელა მილიარდი რამდენი ხო 90-ზე მეტი მილიარდი თუ 100-ზე მეტი მილიარდი ჩაყარეს საბერძნეთში რომ ქვეყანა უბრალოდ არ გაკოტრებულიყო თავიდან. Ზუსტად იგივე პოლიტიკა ტარდება საქართველოში ორი მხარე გასაგებია რომ როცა ამას ოცნებას ვადა გაუვა და ვადა გაუვა აუცილებლად ვინ იქნება მეტი თუ არავინ არის მეც მოვა ეს გადავა ოპოზიციაში აბა სხვა არავინ არ არის და ეს არის ის გზა რამაც გააკოტრა ძალიან მდიდარი კარგი ქვეყანა საბერძნეთი ახლა ისტორიაზე არ ლაპარაკობდა მის წარსულზე ხო მე არ მაგონია კიდე რომელიმე ქვეყანა იყოს რომ მის წარსულზე აღმატებულად ისაუბროს ხო მასთან შედარებით ამიტომ ჩვენც ჩვენი ძალიან კაი წარსული გვაქვს თუმცა პრობლემური მაგრამ წარსული გვაქვს იმიტომ რომ კარგი რაღაცები მოვიტანეთ დღემდე ჩვენი კულტურა ფანტასტიკური რაღაც მოვიტანეთ ზნეკეთილი ხალხი მოვიტანეთ მე რა რო გარემოებებმა ზოგის პრობლემა გაუჩინა ზოგმა აურია ეს ბუნებრივი რამეა თავარი გადარჩენილია ქვეყანა თუ ბოლომდე არ დაუყუპავთ ჩვენ მას ამიტომ არაფერი არ შეიძლება ახლა გეუბნებით პირდაპირ 2024 წლის არჯევნებში დომინირებულად გამარჯვებს ქართული ოცნება თუ ეს სიტუაცია სხვა ძალამ არ გაანეიტრალებს. Კი ბატონო, აი მათ აშკარად ერთმანეთი ჭირდებათ.
ჭირდება. ესე იყო 2012 წლიდან მოყოლებული, როგორ ჩანს ეს მანამდე დალაგებული გეგმა უბრალოდ ჩვენ 2012 წლის მერე ვნახეთ, როცა არანაირი სამართლიანობა არ აღდგა და პირველ მეორე ადგილს იყოფენ. ისინი მუდმივად, ნუ იგივეს აპირებენ ეხაც ამ კვლევებით მაგას და მაგას გვაჩვევენ. Magram, ai tundat magrate s-a făcut cu nebis practica sroga dau cu edota, n-a arut și lua practica sarga dau cu edota, magram, ai ra sa șoari barse, obsan roguri, am mecanismi, am mogea de buri, trei zgaru. Telen Marti. Ogurari, și sa trebuie de ro. Ești orizala, s-a prezentat s-a gărit în moicoane, ta arga zarțos de gama o țuros cu egana. Eha, ai scola pe ridamu, kide bulia, cartul s-a zăgat de bis, actiur națels. Au, halze apelireba, ar șeileba, halze, arăzdros ar șeileba, apelireba, halze, halze, arăz ca izdaina, halze, sau cueba carx. Husoria, e sa se iau. Im crizi se vidam, cuela, cuela, na gamuicvana, sore damas rohedau denro, elita dampa liro, contra elitema, ceana, tulesi sini, ceana, tulesi arăși tanhme, bidro, ahla memo, alda, șența, ditoare, gapuci de bac, sunt pe hebzi archidia, cartul oțneba, sta național muzrobat. Საქართველოში მომავალი იქნება თუ არ იქნება, თავარია თვითონ იყვნენ ხელისუფლებაში და ბოლომდე არანორმალური ფული იშოვეს. ორივემ იშოვა არაფრის მქონეებმა, ერთი ძვიცი ჩემს გვერდით იჯდნენ პარლამენტში და არაფერი არ ჰქონდათ. არაფერი არ ჰქონდათ. ერთი ორი კაცი იყო შეძლებული თბილისური ოჯახიდან. Meti Aravin, Ahlandel liderem, Sarperi Arkundat, Mere, Orieta Stertmetzels, Ocnebaši, Tchovezda, Mivedida, Concepția Svaketevdida, Tredaga, Hedaudi, Krahalhimovida, Eschelis Suplebis, Ahla, Vinčana, Sahebi, Ik, Musula Ešinoda, Timitoro, Agricuaze, Araguikvanoc, Mere, Mishamda, Gamigetara, Supehevze, Gidat, Ocnebat, თავისი კარიერას ახლა რო დიდ თანამდებობაზე არიან პარლამენტში გამ და ახლა ამ ხალხის შემყურე ჩვენ ახლა ვიყოთ ესე იგი დოკლაპიების დონეზე და ხა ვინ მოიგებს რა მოიგებს არჩევნებს ოცნება მოიგებს არჩევნებს რა თუნდა ამას თან არჩევნები იქნება ელექტრონ ვინ გაარკვევს რა პროგრამა არის შიგნით კიდე გებნე სხვათაშორის ბატონ დემურ ახლახან საქართველოში იმყოფებოდა ამერიკის სახელმწიფო დეპარტამენტის მაღალჩინოსანი ოპოზიცია შეხვდა და შემდგომ ითქვა რომ ოპოზიციის წარმომადგენლებმა ნაცმოძრაობის წარმომადგენლებმა თქვეს რომ მას აინტერესებდაო ვარ თუ არა მზად კოალიციური მთავრობისთვის და ითქვა რომ შეერთებული შტატები ამარჩევნებისთვის უპრეცედენტო რაოდენობის დამკვირვებელს გამოგზავნის აგებს რაღაც იანვრიდან ანუ ახალი წლის შემდეგ ამერიკელი დამკვირვებლები არ გაიშვა უკანაკარში ისევე როგორც ევროპელი კოალიციური მთავრობის იდეა როგორც ჩანს აქტიურად განიხილება თქვენი ეს რამდენად რეალური ინტერპრეტაცია შეიძლება წავიდეს ამაზე საქართველოს ეს სწორედ მიშელი როცა შედენა ეს უვარგისები პარლამენტში და გარდაარჩინა ოცნება სწორედ მაგაზე იყო რომ დაელოდეთ კოალიციურ მთავრობას. გამიგეთ არა? ესენი ახალგაზრდები არიან, უმაქნისები არიან. თუ ახლა 2 და 5 წლის მე დათვალეთ 5 წლის მე რამდენი იქნებიან. ხო, რა ასაკის იქნებიან? ჩვეულებრივ ნორმალური კაი ასაკის იქნებიან. მაშინ რომ მობრუნდნენ ხელისუფლებაში და უკვე თვითონ იყვნენ ხელისუფლებაში, დათან ხვდებიან, აბა რა. სხვათაშორის ჩვენ ამერიკელები მაგას მაცე რო ფიქრობდნენ ამერიკელები არ დაუშვებდნენ 2003 წელს იმ უდიდეს შეცდომას. საქართველოს არჩევნების მერე იდგა კოალიციური მთავრობის წინ. არაფერი არ ჰქონდა. მთავრობას ხელისუფლებას ჰქონდა 21.4%, ხო სწორია? 20.4% ნაცმოძრაობას, მერე კიდე 12-ები ორს და კიდე 6-ები, სულ 6 იყო. რანაირად უნდა ჩამოეყალიბებინა ვინმას ან უმრავლესობა ან მთავრობა. მაშინ მოკლეს ყველაზე მნიშვნელოვანი ეტაპი მოკლეს, როცა შეიძლებოდა გადასვლა თამაშის წესებზე, კოალიციებზე. კოალიცია რითია, კაი იცით? მე თქვენ თუ თქვენ უმრავლესი ხართ კოალიციაში და თქვენი სტრატეგიულ პოსტებზე თქვენა ხართ, თუ გააფრენთ მე თქვენ სიკვდილში არ წამოყვებით პოლიტიკურ სიკვდილში და მე დაგიშლი ამ კოალიციას. გამიგეთ არა? ახალი არჩევნები იქნება, ახალი
Amitia cai coaliția, coaliția are și ca vebe gazona să rebiți mecanismi. Și s-a dat șansa și procesie, magram. Și în ce trebuie și îi trebuie, am credit că am uițuit, scoim tu roac, e da pirul. Gacnia vin rahal. Ai esen. Am halhit, ucu e crizisia. Sfata șuri, ai tot adrog ceva, dar papua șuri, ganța de bagu, a dat sam bobstro. Orice susținut că trebuie să arce un obiectiv, cu unde naționalul bio pierde neori adânc gavi copțul de modi. Este scandal de bătut mai ușor. Avem stavat, zade baba iis, vigața gorbisro, ce atare bine, arce un iis, gamuket cu a, iis imediat. Hogan. Poți iis mai ușor, trasambul parlamentist am judecat mai târziu. Gata, gemi, gam zade, apa mai orice ceva sul. Cătu mes. Morete sosda otrăcăs, cartul halse primă zâliam capio, arciovani, să cartul zero nuli interese bizgamata cartul otrăne basa, da anti cartul coaliție șoris, cumeliz martalie, hați stilul salonga cine stăvii o tip cosisini, arian dașlilebi, sinem duleșii, sinet siloberom caișalon, da arat daișal, nesari, mati midgoma, da abniun, kidert, să zgâd doiba, tip cos arian, scădăsco politicuri zâle, ori am morete sosda otrăcăs. Arcenumse, seir sairtu jamshi, ikneba ori zala, esaris patriotuli, zala kartuli otsnebis sakhit, romelis sakartvelos, romelis sakartvelo miqavs evropul ojakhshi, da esari antikartuli da antieuropuli koalitsia natsionul mozdraobis da misi danaqopebis monatsileobis. Sair jamshi chven rasats khedavt opozitsiis flangze, esaris tojinebis teatri, chven ver khedavt mas vins am tojineps martas sinamdvileshi. Qela danarcheni arin tojinebi Nu uitați, martebia, sfada helit, de ischeli are și sacartuluș. Este martebia, națiilor. Michel Sakașul spida, nu uitați, sacartuluș, chiar sunt la Maris, s-a jucat să le dați se vole bași, de martebia, cu etnis gare. Nu, am dat mai practicul, dar dacă uiți cu etapa la pe. Gulenat Gamecina, uite, arcode, smot smerili, e la mausmidec, inahe, e la haos, romelit, amas, politicosul sudeps. Da, așa e că am își mătzec, xual tăvici șuiliz da ojăc, își mama vals gegmaus, baba tiet magra, tu înis nața chiar găcnea, am își niterti, S tipi ritari uketesi, aia tu gnevat nebismieri, cnobili sache nats modra apita, igive demagogia, ugon cebru nebile, ho, așa e sad micaus, nache politicos razgemneva. O cartul ucnebaț, Europul, eu jachisken, mihaus, esho, es ideologiuri șlaki, aba irti, siamul nebit, movismen dimiscan, rogor, ragzit, mihaus, sa cartul, Europul. Igivekit, hoaz dau sondi, raundat America lepsac, raundat rusepsac, raundat turkeps, raundat iranelepsac. Coelat, tăi sus, săptămâna bebiat sucet. Da, es vișe mocau sămfret ca ucatiași, mai câte găurne bine. Es sisulele bine, să n-am unda isminat. Ai es sisulele bine, răzătă sătșo davi la paracos. Romel zăgătii dan, moi cu aneste dade săcartulos, săhemți poșerte tu magles poze. Să n-am de unda isminat. Tuiton urtșuia, coge dau droga. Coelat pristcuan șeunlea. Arapeni arce nu bi arăga că mă var ca eu da, dacă țudi o țineba o țhadi o aice o apă visa aice. Magduba mi-e arce o aice. Targa ta asac. Didi Magduba, mă obțin nebistuis. Alternativul Hedu Amit Sruldeba, Meșega Senetrum, Gada Cemis Meori Nacil Șiciu, Enistu Marii Hop, Anarticosi, Demurgi Orhărce, Mekem Ștobit, Cargam Zandebutit.